Mogesal nebit cevo megobrebo, taros arhis tumbrebo, taros arhis gamom cerebo. Tkani popebit aros arhse, romazedat zun dinaros aros sajaro gashla. Tkis minda, gesa obrut ase temaze. Rogor khedav staro, gamunatebas, tkvens tskhovrebashi. Rashi gagimartlebt, aba vnakhot. Tkventvis gaishleba. Oșo centaro, da, apa gamuițanit, da, zelandim, bavnahot, rași gagi martlet, soric zit midihat tuara, rag zit midihat, bavnahot, migihat tuara izgzat atzaram den, nahot, șevegit hot. Tocuri pasuhi ekneba, am urtvir pas oraculs, esarit aroze meti, aktiurat oraculia, etkvenstinașia, zelandis, da oșocent aros oraculebi. Da, visa ubrept ase temaze, rogor khedavs taro, gamunatebas, tkvens tskhovrebashi. Gamunatebas, romelsats didi khania elodebit. Rugur credat tkven ekhla, vnakhot shevegitkhot Zelands. Rugur credat tkven ekhla. Ramdgomareobashi khart, vnakhot. Ramdgomareobashi khart. Shevarebuli. Shevarebuli adamiani, romelits elodeba tavisi chapikrebul pirovnebisgan, shesabamis adekvatur nabijebs. Da, vnachot, aba. Chapikrebuli pirovneba, konkretuli pirovneba, ras shveba am dros. Chapikrebul pirovnebas, uqarxart shemukargo, mas aqs gznobebi tkvens mimart. Mas aqs gznobebi tkvens mimart, magram aba ragatsa gazoxebt, ragatsa problema aris, ragatsa gazoxebt, ragats. Tkveni fikrebi. Tkveni fikrebi. Shishi. Șișebi, rom, vai tu isi arihos, rogurt, tkven gindat. Esarit arsulis talien isetim tzare gamot stileba, romerit tkven gadaiaret. Da, aies pikrebi argazlet mosuenebas, da sul pikrobt rom, vai tu igive game urdes tkven tskhovrebashi. Minda akve gitkhrat shemogargebo rom, tkveni pikrebi materializdeba. Tu tkven sul aiaseti pikrebit iknebit. Rom tsudi rami ar moxtes, chemgan ar tsavides, ar davshordet, da tu tkven sul ai aseti tsudi azrebit iknebit gamshvaluli qovelzutierat. Mashin moxteba is, rasas tkven risit tkven geshiniat. Aba vnakhot, ai am fikrebis fonze, ra sheileba moxtes tkven tskhovrebashi. Ai ra sheileba moxtes. Atma unda negativuri energiebis gaaktivurebas gamoiçoevs es da tkven chapikrebul pirovnebis gulshi aba vnakhot rogori grznobebi ikneba tkvens mimart da tkveni chapikrebul pirovnebis gulshi ikneba ai aseti grznobebi is gagimetebt martlats misatoveblat is im shemtkhovashi tu tkven ar moishorebt ai am fikrebs ai am nostalgiur fikrebs Magram, ეხლა განვიხილოთ მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი. თუ თქვენ პოზიტიურად განმშვალებით ამ პიროვნების მიმართ და თუ თქვენ თავს ეტყვით რომ მე მას ვუყვარვარ, მეც მიყვარს, ჩვენ ერთად ვიქნებით, ჩვენ ბედნიერად ვიქნებით, ის გადმოდგამს ჩემკენ ნაბიჯს, მას ვენატრები, მას ვუყვარვარ. Mistvis sxvakali ar arsebobs chems garda gesmit ai tu aseti fikrebit iknebit
Ovot utierat, dar negativuri picrept. Mașina va vna hot rogori ședeki datgeba. Ratkma unda. Es imokmedeps, est kveni azri, est kveni pozitivuri azrebi imokmedeps, rogorts, rogorts, rogor githrat. Rugurz bumerangi, razat tkven gagzavnit samqaroshi, kho, razat razrebsat tkven gagzavnit samqaroshi, igives daibrunebt. Agzavnidit uarqopit azrebs, uarqopit igibrundebodat. Gagzavnit karg azrebs, kargi dagibrundebat. Qvelaperi kargi ipikret am pirovnebaze, rom tkven mas undigat, rom tkvens garda aravin arunda, rom tkven tkven Când scarta schvacali arar se bobs mistui strumt că nu arhart, most on hart ase șemdec. Modit na hot rogor hedast când surtier tobas. Rogor hedast când surtier tobas, na hot abo moma valși. Zelandis oraculi. Ai na het, ai ase hedast când surtier tobas. Ai am pozitiuri picrebis ponze. Ezare zalin nișnovani. Am pozitiuri picrebis ponze. Tu tkven negativurat ipikrebt, kidev geobnebit. Tu tkven negativurat ipikrebt, tsava negativurat sakme. Ai nahit. Aravis ar daugdot ori tu vinme geunebat rame sacinaagmdegos, rom shen es es ar shegizlia, rom shen umaknisi khar, rom shen araperi ar gamogdis, rom shen ara raoba khar gesmit. Aravis ar daugjerot. Tkven zalian kargi khart. Tkvens tavs unda utkhrat, unda shtagonot, rom tkven khart zalian kargi, rom tkven khart nichieri, rom tkven khart momkhibleli, rom tkven khart gonieri, chkviani da ase da ase shemdeg, gesmit, tkveni tavi unda darzmunot, rom namdvilat aseti khart da martlats aseti khart, martlats, imitom rom samqarom qvela adamiani shekhmna zalian unikalur khmnilebat, qvela aris zalian unikaluri individualuri, ძალიან ყველას მისცა რაღაც თავისი გონება, თავისი ნიჭი, თავისი უნიკალური შესაძლებლობები. Თქვენ ხართ უნიკალური ადამიანი, რომელსაც გააჩნია თავისი შესაძლებლობები. Აი ეს თქვენი შესაძლებლობები თქვენ თვითონ უნდა ამოიცნოთ, გესმით, რა შეგიძლიათ თქვენ. Და არავითარ შემთხვევაში არავის ყური არ დაუგდოთ. Ბრბოს ყური არ დაუგდოთ, არაკვეთ მას, მათ ენას, რა სიტყვიან ისინი. Armiacțiot uradreba, tkven gagetet is, rasat guli gig arnahept. Gesmit, rasat guli gig arnahept gagetet is, rasat kvetsnobiri gig arnahept. Tundat bezvis hitze kavla mogiciot. Abav nahot, rogurkts alopt, tkven samkaro, rogurkts alopt. Zalian, zalian argat, shelba etkas ait tkvens gverdit gas. Gverdit, tkas, tkvens gverdit, ai am gansatsdelshi. Da vnakhot aba, rogor khedavs tkvens momavals. Rogor khedavs tkvens momavals. Tkveni momavali, ai am chapikrebul pirovnebasan asetia. Ak khdeba ragats iseti polarizeba, chota gansqovebuli, gansqovebuli adamianebi khart orive. Da, vnahot abat kveni ertat qopnis perspektiva vnahot da minda gitkhrat rom chota es igi svadasva mimartulebit fikrobs itsit tikot mogtsond ertmaneti magram izidavt kidevats ertmanets ragats bedinireba gakavshiret ki rogor ara magram aris ragatsa ai shavi shavi negativuri energia romelits aris barieri tkvensa da mas rats khmnis bzars ერთგვარ ბზარს ქმნის თქვენსა და მას შორის. Ეს არის ხასიათი. თქვენი ან მისი. Მოდით ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ცითა რა არის? Აქ ერთად ყოფნის პერსპექტივა ცოტა სათუოა, მაგრამ აქ თქვენს ხელშია სადავეები. Გესმით, თქვენს ხელშია სადავეები. Თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ აი ეს ხაზი. Anu moindomot rogor ekhla getqit tkveni fikrebi tkveni afirmatsiit es githarit uke rogorts unda shtagonot tkven tavs rom tkven khart chkviani mivzidveli rom khart ertad-erti mistvis rom khart ertad ganumeurebeli mistvis gesmit da rom mas undi khart tkven is seriozulat fikrobs tkvenze da ase shemdeg qelaperi kargi unda ifikrot
Da, თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ ეს ურთიერთობა, როგორც გნებავთ აი მიმართულებით. ნახოთ, აბა როგორ ხედავს პერსპექტივას, ესე იგი, როგორ ხედავს პერსპექტივას ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ეს ურთიერთობა თქვენთვის, ერთგვარი ტვირთია. თქვენ თვითონ აქციეთ ეს ტვირთად. Თქვენ თვითონ ამძიმებთ ამ ურთიერთობას. რატომ? Თქვენი აზრებით, თქვენი მიდგომებით, გადააქციეთ თქვენ ეს ურთიერთობა რაღაცა ტვირთად. Იმას კი არ ცდილობთ, რომ რაღაცნაირად შეამსუბუქოთ, რაღაცნაირად თქვენი რაღაც, აი, თქვენი ნათელი, რაღაც ნათელი შეიტანოთ ამ ურთიერთობაში. Არა, ეწინააღმდეგებით რაღაც. Რაღაც თქვენი აზრების გატარება გინდათ, რომ თქვენებურად იყოს რაღაცები, არ ეთანხმებით ამ პიროვნებას. Машин рагат гиндат асети пировнеба ту аретанхмебит, хо? Унда гаацнобирот, ай нахет, ай ак амовида укве рчева, ошоден таросган рчева, ром ткен унда гаацнобирот, ра гиндат саболот ам уртиертобидан, хо? Шейкитхат ткен ставс, ра гиндат ам конкретули адамянисган рас моитховт? Ра гиндат? Гиндат ром даимонот, даимурчилот? Рас моитховт? Და ვნახოთ, აბა, ესე ერთად ყოფნა თუ ჩანს, აბა ვნახოთ, ერთად ყოფნა. Აი, აქ ჩანს რაღაცა თქვენი ფიქრი. იცი, ადამიანს თავისი ხასიათი ტანჯავს. Თავისი ხასიათი ისევ და ისევ. Ესე იგი, მშვენივრად კარგად მიდის ყველაფერი, მაგრამ თქვენი ხასიათი გჟით, იცით, რაღაცა აი თქვენი ამპარტავნება თუ რაც არის რაღაცა. Თითქოს კარგად ხართ, მაგრამ როცა კარგად ხართ, მერე იქვე აფუჭებთ თქვენივე რაღაცა გამოხტომებით, რაღაცა თქვენივე ნათქვამით. Არ ვიცი, მაზოხისტი ხართ, მე მგონი. Ისეთ რა არის, ეთამაშებით თქვენ ამ პიროვნებას, ეთამაშებით, რომ როგორიც ვარ, აი ისეთი უნდა ვუყვარდი. Არა და თქვენ არ ხართ ასეთი. თქვენ არ ხართ ასეთი მაზოხისტი. Აბა ვნახოთ, თქვენ როგორი ხართ სინამდვილეში, ვნახოთ. Კი ბატონო, ჩანს თავისუფალი ადამიანი, მეამბოხე ადამიანი, რომ არავის არ ემორჩილება, ნამდვილად გამოჩნდით ასეთი პიროვნება. Კი, მაგრამ იცით რა არის? Თქვენ მარტოობა არ აქცდებათ თუ თქვენ ასეთი როიტყვიან ასეთი მეამბოხე იქნებით, იმიტომ რომ ამ ადამიანს უბრალოდ თავისუფლება უყვარს. ეს ადამიანი ვერასოდეს ვერ შეეგუება, რომ ვიღაცის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებოდეს. გესმით? თუმცა დიდი სიყვარულის შემთხვევაში კი დიდი სიყვარულის შემთხვევაში, მაგრამ აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ როგორ ჩანს. თქვენი გრძნობები შემოკარგვა ამ პიროვნების მიმართ ჩანს, მაგრამ თავისუფლებაც რომ გიყვართ. ვნახოთ აბა რაში გაგიმართლებთ. აბა შევხედოთ აბა რაში გაგიმართლებთ. Ай, აქ გავაკეთოთ ესე პირადი ურთიერთობა, კარიერა, პირადი ურთიერთობა და ფინანსები, მოდით ვნახოთ აბა. Პირად ურთიერთობაში ვნახოთ. გამართლება აბა ვნახოთ პირად ურთიერთობაში და აქაც ფინანსური მხარე. პირადი ურთიერთობა ამოვიდა აი ასეთი რაღაცა. იცით რა არის, თქვენ როგორიც ხართ ხო? Რატომ იქცევით სხვანაირად გამაგებინეთ? Რატომ არ ხართ ის ამ პიროვნებასთან როგორიც ხართ? თქვენ გაცილებით უფრო კარგი ხართ. Რატომ ირგებთ ვიღაცის როლებს, ვიღაცის ნიღბებს ამ პიროვნებასთან? თქვენ არ გჭირდებათ თამაში. Არ გჭირდებათ თქვენ თამაში. ეს პიროვნება კიდევ უფრო მეტად შეგიყვარებთ თქვენი საკუთარი ბუნებრივი ხასიათით. სადეთ? Რაც შეეხება ფინანსურ მხარეს. ფინანსური მხარე. მშვიდობიანად მიდის თქვენკენ ფინანსური მხარე. შეიძლება წასვლას აპირებდეთ ემიგრაციაში, მაგრამ იცით რა არის, უფრო პესიმიზმი გაქვთ რაღაცა.
finanțul mărește. Radomitit, pirat urtiertoba, pirat urtiertoba și romarga, cu tlat, ise magaldoneze urtiertoba, ai șerțumuli hasiate biho, es ai sahebat cu un finanțul sacmiano bazedat. Bună privia esea. Da modite galbolos dau s-a dat să tișe că tu arăgur credeți că în Zeelandi mama valși. Arăgur credeți. Aici am o cargo arăgur credeți. Razgir cheft năhet. Rțmena. Arăgur cei obat că în arim copăpit mai înse mai rțmena și torim ac aric nebuda eclai sar ceva. Tu când mogit odept. Daru Zeelandist daru rom. Irzumunotis rom tkven hart mikrosamqaro amdit samqaroshi rom tkven hart anaregli amdidi samqarosi gesmit tkven hart ghmertis anaregli ghmertma shekmna adamien tavis anareglat tkvenshia qvelaperi tkvenshi tkven rom ragatsas inatrebt kho unda tkvat ai afirmatsiebs rom itqvit kho es ukve radikalurat shetsvlis tkvens ცხოვრებას და ეს რას ნიშნავს? თავის უფალი, თქვენ თვითონ შეგიძლიათ მართოთ თქვენი ცხოვრება. ღმერთს ესმის თქვენი სიტყვის, თქვენი ყოველი სიტყვა ესმის ღმერთს. ღმერთს ესმის ყველა თქვენი სურვილი, ყველა თქვენი ჩანაფიქრი, ყველა თქვენ ნაბიჯ ცხედავს. Და ეს ყოველთვის უნდა გახსოვდეთ თქვენ. Სამყაროდან გადმოდის თქვენგან, თქვენს მიმართ დიდი ენერგეტიკა. Ar da gavitlet. Ce gizle da scrinut es zvirpasi arcani, ta visi zvirpasi am informațiit, da da e mușa ost cu entan mi martebași. Igavit ce mu cargo morțmune, igavit sam aros șvili, da cu ela peric argati kneba, utharit cu en stavs aiseti afirmațiebi, da cu en bevramis mi accept ai aseti, da programe cu en stavs. Da programat ai am sitruit. Sitruam shekmna samqaro, kho? Sitruam. Da aseve unda chven sheguizlia chveni tskhovrebis shekmna sitruit. Rami ar mogtsont, tsarmotkvit afirmatsia, rom ai magaitat argi martlet tskhovrebashi, magaitat samsakhurshi argi martlet, kho? Tken unda tkvat aseti afirmatsia. Dgheshi ramnenjerme რომ მე კარგი სამსახური მაქვს, ჩემს მიმართ ძალიან კარგად არის ჩემი დირექტორი განწყობილი. Მე ყველაფერი კარგად მიმდის საქმე. ვარ წარმატებული. ჩემი საქმიანობა მოსწონს ჩემს ხელმძღვანელობას. Აი მოკლედ, რასაც ინატრებდით თქვენი თავისთვის. Ეხლა პირად ურთიერთობაში მაგალითად, არ გიმართლეთ ხო დაუშვათ. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით უნდა თქვათ ასეთი აფირმაციები. Დაახლოებით, მე ფორმულირებას გეუბნებით. Rom, vuqvarde amasta amas, ai magatat Georgis. Vuqvarde Georgis, chems garda Georgis tvis sva aravin ar arsebobdes. Marto me vuqvarde, me chemshi khedavdes ai im ideals, razats is etseps. Chemtvis igos Georgi zvirpasi, chemtvis igos shesanishnavi musiqvaruli adamiani. Vuqvarde gulshi vqavde, fikrobdes chemze da ase shemdeg, kho khvdebit ekhla. Ai khvdebit uke rastan და როგორც უნდა წარმოთქვა და როგორც უნდა შეადგინოთ აი ეს ფორმულები, აფირმაციის ფორმულები. Მუშაობს და მიმართეთ აი ამ ტექნიკას. ეს არის ენერგეტიკული ტექნიკა და თქვენი გადაწყობა ხდება. გესმით? ფსიქოლოგიურად გადაწყობა ხდება აი ამ ენერგეტიკულ ვიბრაციებზე. Აი ასეთი განწყობით. Da, aravitar შემთხვევაში depresia, რა თქმა უნდა. Depresia უნდა გამორიცხოთ. Შეამჩნიეთ თუ არა რომ depresiis relsebze khart, depresiul relsebze imqopebit, imtsuchi tsarmotkvit afirmatsiebi rom ara me qochagat var, me mkhiarulat var. Me mshvidobianat maqs qvelaperi, me qvelaperi aqobili maqs tskhovrebashi, me qvelaperi dalagebuli maqs tskhovrebashi. Chemi piradi tskhovrebats dalagebulia, mqavs bevri taqvanis mtsemeli, chemze fikroben seriozulat. Seriozulat ojakhis shekmnis miznit fikroben chemze. Movtson var chems sapirispiro skesis mamakats tu ravitsi, ai kho khvtebit rasats vambob ekhla, kho? Esegi qelas individualurat, qela individualur tsarmoknis ai am sheadgen sheadginet ais formulebi.
ფურცელზე ჩამოწერეთ, იმიტომ რომ ყოველთვის არ ახსენდება ადამიანს. გესმით, ყოველთვის არ ახსენდება, აი ეს ვთქვათ რაღაცა საქმეს აკეთებთ და უცბად მოგაფიქრდათ ეს ფორმულა, ხო? მიდით ჩაწერეთ და შემდეგ წაიკითხეთ ხოლმე აი ეს აფირმაციები და იცით როგორ, აი რწმუნებით ფორმაში, რომ ეს ასეა. Ასეა, ისე რომ თქვენც უნდა გჯეროდეთ ამისი. Თქვენც უნდა გჯეროდეთ, რომ ეს არის ასე და მართლაც ასეა. Იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად ვიმყოფებით სიზმარში. Ეს არის ძილღვიძილის ზონა, რაშიც ჩვენ ვიმყოფებით. Ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ცხოვრება ვმართოთ როგორც ჩვენ გვინდა. Რა მიმართულებითაც გვინდა, იმ მიმართულებით წავიყვანოთ. Უბრალოდ ჩვენ მივყვებით რაღაცა ინერციით, აი ამ სევდას, ადამიანები რო გვიქმნიან რაღაცა თავისებურად ენერგოვამპირები, ვფიქრობთ მათზე და რაღაცნაირად ვებმევით აი ამ ენერგეტიკულ ნეგატიურ ბადეში. Და მე გვიჭირს აქედან გამოსვლა. Და ერთი რო გავებმევით, ხო? Მე უკვე მოდის და მოდის თავზე გვეყრება ეს ნეგატიური ენერგიები. Და ამიტომ თავის დაღწევის ყველაზე კარგი საშუალება არის აფირმაცია. Როცა დაინახავთ, რომ აღმოჩნდებით აი ასეთ ნეგატიურ ბადეში, წაიკითხეთ, გადმოიღეთ ეს თქვენი აფირმაციების ფურცელი და წაიკითხეთ. Მე ვარ მხიარული, მე ვარ ჯანმრთელი, მე ვარ ძალიან მტკიცე, მე ვარ უშიშარი, მე ვარ წარმატებული, მე ვარ ლამაზი და ნუ რა ვიცი. Აი მტკიცებით ფორმაში აი ესეთი აფირმაციები ჩამოწერეთ და დღეში რამდენჯერმე წაიკითხეთ. Აი ესეთი სასარგებლო რჩევა მინდოდა თქვენთვის მეთქვა, ჩემო კარგებო. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი საუბარი დასასრულს მიუახლოვ და პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც პირადად მოგახსენებთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და თქვენი ცხოვრების, აი თქვენებურად გამოძერწვის უნარი, უნარჩვევების გამომუშავება. ღმერთი შეგეწიოთ, ჩემო კარგებო, აი ამ ბრძოლაში და რა ვიცი, დროებით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.